ზეთი უნდა იყოს ბლომად. დავუდოთ ორაგული. და ოდნავ დავუწიოთ ცეცხლს. დაახლოებით 3 წუთი გავიდა და 3 წუთში როცა აქ შუამდე ამოვა სითეთრე გადმოვატრიალა და აგერ არის ხრაშუნა განა. და მეორე მხარეს დაახლოებით 1 წუთი დატოვეთ. 1 წუთი გავიდა და მოხსნა ცეცხლიდან. გადმოვიღოთ და დაახლოებით 2-3 წუთი დავასვენოთ, რომ კარგად გაუჯდეს ტემპერატურა მთელს ორაგულს. დადეთ კანით ზემოდან, რომ არ ჩაიორთქლოს კანი. სანამ ისვენებ ჩვენი ორაგული, მანამდე მომაძოდოთ უმარტივესი გარნირი, რომელიც შეგიძლიათ მიირთვათ ორაგულთან ერთად. და ამისთვის დაგჭირდებათ სატაცური, 1 კბილი, 2 ლიმონი და მარილი და პილპილი. და ასკეთოდნავ ზეთი. ცოტა კარაქი, თუ გინდათ რომ უფრო გემრიელი იყოს. სატაცური, პილპილი, მარილი. ახლა 2-3 წუთი რო გავა, ჩაახერხეთ 1 კბილი, 2. ცოტა ლიმონი. და დაახლოებით 60 წუთში მოხსენით. ვუდოთ ორაგული სტეიკი. ეს ჩვენი ორაგული და არის უმარტივესი საწვავი, დაახლოებით 4 წუთი ჭირდება შეწვას, თავის ყოველფრიანა და ესეც თავის გარნირი, რომელიც კეთდება ზუსტად 5 წუთში. ანუ 9 წუთში შეგიძლიათ გქონდეთ სრულფასოვანი დინერი. ეხლა გავსინჯოთ. ხრაშუნაც არის და ნახოთ შიგნიდან როგორია. შიგნიდან არის სველი, გადმოვატრიალებ და განახევთ. და ცოტა ვარდისფერი, იმიტომ მე ცოტა უფრო როსკერ მიყვარს და ცოტა უფრო გინდათ რომ გამომშრალი იყოს, შეგიძლიათ რომ კიდე 1 წუთი დატოვოთ მეორე მხარეს. ეხლა დავაგემოვნოთ.